2008 წელს თავისუფალი დემოკრატებისა და რესპუბლიკელების გაერთიანებას სწორი ნაბიჯი იყო 2010 წელს დაშლა კი შეცდომა. განაცხადა დავით უსუფაშვილმა პარლამენტში გამართულ საგანგებო ბრიფინგზე. მისი განმარტებით საკუთარი პარტიის შემდეგ ყველაზე მეტად მას სწორედ თავისუფალი დემოკრატების პარლამენტს მიღმა დარჩენა ეწყინა. რაც შეეხება კითხვას, უნდა გაერთიანებული იყვნენ თუ არა კვლავ ბარიერის გადასალახად, უსუფაშვილი ამბობს, რომ რთული იყო განსაზღვრა რამდენად გაამართლებდა ეს ტაქტიკა. თავისუფალ დემოკრატების და რესპუბლიკელების გაერთიანება იყო სწორი და ეს გავაკეთეთ ჩვენ 2009 წლებში. მე პირადად სპეციალურად ჩავედი მაშინ ნიუ-იორკში, ირაკ დელასანი ჯერ კიდევ გაეროში საქართველოს წარმომადგენელი იყო, შევხვდი მას და მაშინ შევჯერდით იმაზე, რომ ჩვენ ერთად პოლიტიკურ ბრძოლას დავიწყებდით. ასე შეიქმნა ალიანსი საქართველოსთვის. არასწორი იყო ის, რომ ჩვენ 2000 წელს დავიშალეთ. მას შემდეგ ჩვენ ბევრი რამ ერთად ვაკეთეთ, ზოგი რამ ცალ-ცალკე ვაკეთეთ, მაგრამ არასდროს ყოფილვართ რაღაცნაირად ერთმანეთის წარუმატებლობაში დაინტერესებული. ზოგჯერ გაერთიანება იძლევა სინერგიის ეფექტს, ზოგჯერ ვერ იძლევა ამეთქს. ეხლა თუ თავისუფალ დემოკრატების და რესპუბლიკური პარტიის ბოლო შედეგებს ერთმანეთს დავადებთ, გამოდის, რომ კი იყო ერთად შევდიოდით პარლამენტში.